საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტს გიორგი კვირიკაშვილი იკავებს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრა დიმიტრი ქუმსიშვილი ინიშნება. სამთავრობო ცვლილებების შესახებ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს გამართულ ბრიფინგზე ისაუბრა. Თავრობის მეთაურის განმარტებით მინისტრთა კაბინეტში განხორციელებული ცვლილებები კიდევ უფრო გაზრდის მთავრობის ეფექტიანობას. 2 სექტემბერს ირაკლი ღარიბაშვილი საგარეო საქმეთა ახალ მინისტრ გიორგი კვირიკაშვილს ამბასადორიალის ფარგლებში ელჩებს წარუდგენს. Der Ministerpost da ikaves Batuni Georgi Kvirikashvili. Is klavats ikneba chveni mtavrobis vicepremieri. Tkvenicit rom mtavroba koncentrirebuli aris et ekonomikur gamitavs romelis khnis samushao adgilebs da sargebeli mov sakartvelos tsul mokhalakistvis da soret es mizani gansazgvraws chven sagareo politikas da shida ekonomikur dgis tsrix amiton am oris sferos konsolidatsia am etapze aris zalyan mishlovni amiton mem imachnia rom ბატონი გიორგი კვირიკაშვილი იქნება ძალიან წარმატებული საგარეო საქმეთა მინისტრი, მისი ცოდნა და გამოცდილება დაგვეხმარება ისეთ საგარეო პოლიტიკის განხორციელებაში, რომელიც კიდევ უფრო მჭიდრო კავშირში იქნება ჩვენს ეკონომიკურ პრიორიტეტებთან და ჩვენს ქვეყანას მეტ წარმატებას მოუტანს საგარეო მიმართულებით, ასევე ეკონომიკურ პოლიტიკის გაძლიერებით. ახლა მე მინდა რა თქმა უნდა მადლობა გადაუხადო ქალბატონ თამარ ბერუჩაშვილს, რომელიც არის თავის საქმის პროფესიონალი. Sagaro sakta ministris tanodebaze man gastia samushauro ristvats me madlobas vukhtiv rogorc tavrobis metauri es iqo zarmatebuli tanamshvelobis vasvkot periodi da me minda rom batonma giorgi kvirikashvilma akhala ministrma gadaqvitos tu sad gaagzeleps kalbaton tamari mushaobas ratkomda chven gvaqs gamoqvetili evropuri archivani da chveni ეს გზა, ეს მიმართულება, რა თქმა უნდა, გაძლიერდება, გაგრძელდება. ეს არის ჩვენი ქართველი ხალხის არჩევანი და ჩვენ ამ მიმართულებით ვართ უკვე ლიდერი რეგიონში. რაც შეეხება ბატონი გიორგი კვირიკაშვილის შემცვლელს, მე წარმოგიდგენთ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის პოსტზე ბატონი დიმიტრი ქუმსიშვილის კანდიდატურას. თქვენიც თქვით, რომ ბატონ დიმიტრის აქვს როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორის მართვის სერიოზული გამოცდილება. იგი მანამდე მუშაობდა ეკონომიკის მინისტრის მოადგილის თანამდებობაზე, ამჟამად მუშაობდა თბილისის ვიცემერად და გამოირჩევა მაღალი ეფექტურობით. მასაც აქვს სერიოზული ცოდნა და გამოცდილება დაგროვილი ეკონომიკური განვითარების, ინვესტიციების ახალისების და მიმაჩნია, რომ იგი გააძლიერებს მთავრობის მუშაობას.